eterșia curierii, tormețați a halambev, samarul rușiat de gagat. Europol politicuri gărtiene, bisamiti espanet ci gârzeldeba. Sakartvelos premier-ministrul samitit spargleși magali rangi șerhodrebi gamarta. Konda piradi comunicația msoplio liderebten da munățeleobda tematul discusiebși. Premier-i șepăsebit Granadaში მიმდინარე samiti kidev erti შესაძლებლობა kartvelma mkharem, partnerebs ganomartos. Tu ratom aris auțilebeli, sakartvelom damsakhurebuli statusi miigos. Irakli gharibashuma europeli liderebis ganmiigo dasturi rom isini mkhars dauceren sakartvelosvis kandidati statusis minichebas. Și în afara Spaniei, este Mirian Gorguzes Chartaut, pildapile și Mirian Detalep Solda Bicenga. Dacă summit este parcul și gaimar, tad alian nișnolova nișe hodrebi, sakartvelos premier-ministri samușau, drisces regiho, sakmaud datvirtuli, irakli, gharibashvili, shehudav, sabeznetisa, da slovenis premier-ministri, saseve sakartvelos tarobis hezgonelma, gamarta, shehudra, serbetis prezident, tan irakli, gharibashvili, asebe shehudav, kolegeps, pinetidan, da bulgaretidan, da gaimar, saseve alian nișnolova nișe hodre, eurocomisis prezident, tan radrusat, eurocomisis prezident. Prezident Mike ide virtual gama xatam xarda cera sakartvelos admi de sakartvelos mier mixteuli progresis admi eurointegratsiis mimartule bit Ursula von der Leyen Mike ide virtual ganat xadarom nishnelovania eurointegratsiis gzaze sakartvelom gaagrdzelos demokratieule reformebis ganxortseleba ide virti nishnelovani tematuri diskusia gaimarta samitis formatshi am tematur diskusiashi munatsileoba miigo premierministrma Irakli Gharibashvilma multilateralizmi usaptkhoebisa da geostra strategiului საკითხების ჩათვლით, სწორედ ამ სახელწოდებით გამართა დისკუსია მრგვალი მაგიდის ფორმატში, საბერძნეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრის თავმჯდომარეობით გამართა ეს დისკუსია და ლიდერებმა რეგიონალურ გამოწვევებზე, კონფლიქტებსა და მათი დაძლევის გზებზე ისაუბრეს, აღინიშნა რომ ამ პროცესში ერთობლივი ძალისხმევისა და ასევე ერთობის შენარჩუნება არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. Საკმაოდ პოზიტიურად შეაფასა შეხვედრები Premier-ministrul Irakli Gharibashvilma, ჩვენთან საუბრისას და მან განაცხადა, რომ ის Granadaში ჩამოვიდა იმისათვის, რომ პირისპირ შეხვდეს ევროპელ ლიდერებს და გადასცეს მყარი არგუმენტები იმის დასადასტურებლად, თუ რატომ უნდა გახდეს საქართველო ევროკავშირის წევრი. Ქვეყანა შესაბამისად ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა Irakli Gharibashvilma ჩვენთან საუბარში განაცხადა, რომ ევროკავშირის ყველა წევრი 27 სახელმწიფოს ლიდერისგან მან მიიღო დასტური, რომ ისინი მხარს დაუჭერენ საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას. Mă მქონდა მნიშვნელოვანი ორმხრივი შეხვედრებიც ევროპელ ლიდერებთან, მე მათ ანალოგიურად მივაწოდე ინფორმაცია აი ამ მიღწეულ პროგრესზე და მათაც მათგან მივიღე, ყველა ევროპელ ლიდერისგან მივიღე დასტური იმის თაობაზე, რომ ისინი მხარს დაუჭერენ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჩებას. Ასევე უთხარი, რომ თუ სტატუსი ქვეყანა არ მიიღებს, ეს იქნება აბსოლუტურად გაუგებარი. Ეს იქნება შეურაცხყოფა ჩვენი ქართველი ხალხის. Ეს იქნება დაუმსახურებელი, ასე ვთქვათ, მორიგი მცდელობა, რომ ქვეყანა არ ვიცი ან დაჩაგრონ უსამართლოდ მოექცნენ და მოეპყრან. Ეს იქნება აბსოლუტურად მიუღებელი. Და რაც თავარია ბოლო მესეჯი, რაც მე მათ უთხარი, რომ ეს იქნება პირდაპირი გზავნილი, თუნდაც იგივე რუსეთისთვის და სხვა ქვეყნების, ზოგადად რეგიონისთვის, ან იგივე იმ ქვეყნების, რომლებიც ცდილობენ, რომ დაახლოვდნენ ევროკავშირთან. Საქართველო რომ უნდა გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა, ამის შესახებ მკაფიო განცხადება გააკეთა ვიქტორ ორბანმაც, უნგრეთის პრემიერ-მინისტრმა ჩვენთან საუბრისას რამდენიმე წუთის წინ. Მკაფიოდ აღნიშნა, რომ დაუშვეს შეცდომა ევროპელმა პარტნიორებმა მაშინ, როდესაც საქართველოს მხოლოდ ევროპული პერსპექტივა მიანიჭეს და შესაბამისად მისი განცხადებით ახლა არის შანსი, რომ ეს შეცდომა ევროპელებმა წლის ბოლოს თავად გამოასწორონ. Viktor Orban ასევე განაცხადა ხაზგასმით, რომ მისი ქვეყანა ყოველთვის დარჩება საქართველოს მხარდაჭერად და ორ ქვეყანას შორის არსებული მჭიდრო სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავების დასტურად. Მან მოგვეწოდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მომდევნო კვირისთვის ვიქტორ ორბანი თბილისში სტუმრობას გეგმავს უნგრეთის მთავრობის სხვა წევრებთან ერთად. Რაც შეეხება ზოგადად ევროკავშირის გაფართოების საკითხს, ანუ იმ ნიშნულო
მნიშვნელოვან თემას, რომელზეც მსჯელობს დაახლოებით 50-მდე ლიდერი ესპანეთის ქალაქ გრანადაში. Ჩვენთან საუბრისას ევროპელი ლიდერები საუბრობენ იმის შესახებ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ასევე უმნიშვნელოვანესია განისაზღვროს მიახლოებით თუ როდის უნდა გაფართოვდეს ევროკავშირი და ამ შემთხვევაში ისინი საუბრობენ ორ მხრივ თანხმობაზე და ორ მხრივ ზატყოფნაზე. Ერთ მხრივ საუბარია იმის შესახებ, რომ თავად ევროკავშირი უნდა იყოს მზად ახალი წევრების მისაღებად და ამავე დროს საუბარია იმის შესახებაც, რომ ქვეყნები, რომელთაც ღიად განაცხადეს და სურთ ევროკავშირის წევრობა, საუბარია იმის შესახებ, რომ ამ ქვეყნებმა არ უნდა შეანელონ კურსი ევროკავშირისკენ სავალგზაზე. Მე თქვენი ქვეყნის წევრობის ყველაზე ერთგული მხარდამჭერი ვარ. Აბსოლუტურად უსამართლობაა, რომ არ გპირდებიან კანდიდატის სტატუსს მალე, რადგან დიდი საქმე გაქვთ გაკეთებული და ძალიან გჭირდებით. კანდიდატის სტატუსის თქვენთვის არ მოცემა აბსოლუტურად ეგოისტური ნაბიჯი იყო. მოგეხსენებათ, ლიდერები ეგოისტები არიან. მათ არის სურვეს, რომ შეეშვით და ფინანსურად მიიღოთ ის წყაროები, რაც გჭირდებათ. ისინი ამას უწოდებენ დაღლილობას, გაფართოების დაღლილობას, რაც სრულიად უსამართლოა თქვენი ქვეყნის მიმართ. ამიტომ რაც გვაქვს, უნდა გაგიზიაროთ, რადგან ნებისმიერ შემთხვევაში ჭირდებით. თქვენ სტრატეგიული პოზიცია გაქვთ, მე თქვენი დიდი მხარდამჭერი ვარ. მომავალ კვირას თქვენს ქვეყანაში ვიქნები. ჩვენ გვაქვს საერთო სამთავრობოს ხდომა თბილისში, ამიტომ უნგრეთის მთავრობიდან იქნება აბსოლუტურად ყველა მინისტრი ჩემთან ერთად. რაც შეეხება უკრაინას, მასზე ბევრი კითხვა და ეჭვი გვაქვს. ამიტომ სერიოზულად უნდა ვიმსჯელოთ, რადგან ეს არის ქვეყანა ომში. ჩვენ არასდროს ქონია ასეთ შემთხვევაში გაფართოება და ჩვენ არ ვიცით, სად არის ეფექტური საზღვრები, რამდენი ადამიანი ცხოვრობს იქ. ასე რომ ძნელია, სტრატეგიულად უნდა ვიმსჯელოთ. გაფართოება ნიშნავს, რომ კანდიდატ ქვეყნებს აქვთ რეფორმები განსახორციელებელი, მათი ცია რა უნდა გააკეთონ. ჩვენი ევროკავშირის მხრიდან აუცილებელია მოვემზადოთ. ეს არის პირველი შემთხვევა მრავალი წლის განმავლობაში, როდესაც ჩვენ გვაქვს ასეთი მაღალი დონის დებატები ასეთ ფუნდამენტურ თემაზე. პოლიტიკური თვალსაზრისით კარგია, რომ ლიდერებს, რომლებსაც აქვთ 27 ევროპული სახელმწიფოს ძლიერი ლეგიტიმაცია, იწყებენ ამაზე საუბარს, რათა შეეცადონ განსაზღვრონ, რა უნდა გავაკეთოთ მოკლევადიან პერიოდში, თუ შუალედური პროგრესის მისაღწევად. ჩვენ ვიცით, რომ მიზანია, რომ უკვე გქონდეს გარკვეული ორიენტაციები ბელგიის პრეზიდენტობის ქვეშ მომავალ წლის საფხულში. ჩვენ გაფართოების მომხრეები ვართ და ამას განვიხილავთ. მე ვფიქრობ, რომ არსებობს ორი მხარე გაფართოების საკითხში. თუ ქვეყნები შეასრულებენ კრიტერიუმებს, მაშინ გადავდივართ მოლაპარაკების პროცესზე. არ შეიძლება, რომ ქვეყანა შენს გვერდზე იყოს და შემდეგ თქვა, ჩვენ მზად არ ვართ. 2030 წელი გაფართოებისთვის ძალიან შორს ჩანს. ფიქრობ, ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ ამაზე სწრაფად, რომ მზად ვიყოთ. ჩვენ მხარს უჭერთ ყველა იმ ქვეყანას, რომელსაც ნამდვილად სურს ევროკავშირში გაწევრიანება, თუ ისინი განახორციელებენ საჭირო რეფორმებს და გადადგამენ ნაბიჯებს, როგორც ჩვენ გავაკეთეთ. რა თქმა უნდა, წევრობა დამსახურებაზე უნდა იყოს დაფუძნებული, მაგრამ ასევე ვფიქრობ, რომ უნდა დავაჩქაროთ ეს პროცესი. ძალიან ბევრი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ბოლო წევრი მიიღეს ევროკავშირში. ფიქრობ, ჩვენ ინტერესშიც არის ახალი ქვეყნების მიღება. ქალაქ გრანადაში უკვე მეორე დღეა ჩვენ ვიმყოფებით და ვაშუქებთ ევროპული პოლიტიკური გაერთიანების სამით, სადაც ევროპელი ლიდერები არიან შეკრებილები და სხვა ძალიან მნიშვნელოვან საკითხებთან ერთად მსჯელობენ ევროკავშირის გაფართოვების შემდგომ პერსპექტივაზე. მადლობა, ეს იყო მირიან გორგოძე და მისი პირდაპირი ჩართვა ესპანეთიდან. ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოს არმატების მნიშვნელობა იყო მთავარი საკითხი, რაზეც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ევროკომისიის პრეზიდენტთან შეხვედრისას გაამახვილა ყურადღება. მთავრობის მეთაურმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ ქვეყნისთვის სტატუსის მინიჭება მნიშვნელოვანია როგორც რეგიონალურ, ისე გლობალურ კონტექსტში. ირაკლი ღარიბაშვილმა ფონ დერ ლაიენს დეტალური ინფორმაცია მიაწოდა 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესში მიღწეულ პროგრესზე. მისი თქმით, საქართველოს მთავრობამ რეკომენდაციების შესრულებისთვის ევროკავშირთან და ვენეციის კომისიასთან მჭიდრო კომუნიკაციით მაქსიმუმი გააკეთა და პროცესი კლავ გრძელდება. ირაკლი ღარიბაშვილმა იმედი გამოთქვა, რომ საქართველოს ძალისხმევა სამართლიანად იქნება აღიარებული და წლის ბოლოს კომისიის მხრიდან სწორი პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღება. ჰქონდა ძალიან პოზიტიური შეხვედრა ხალბატონ ურსულა ფონ დერ ლაიენთან, ევროკომისიის პრეზიდენტთან, რომელსაც მე მივაწოდე ინფორმაცია ამ 12 რეკომენდაციის შესრულების თაობაზე. ქალბატონ ურსულამ გვითხრა, რომ ისინი პოზიტიურად აფასებენ ზოგადად იმ პროგრესს, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ მიაღწია. ასევე, რა თქმა უნდა, მისი მხრიდან მოწოდება იყო, რომ ეს რეფორმები უნდა გაგრძელდეს, უნდა მივიყვანოთ ბოლომდე. მე მას უთხარი, რომ რა თქმა უნდა, ჩვენი მთელი გუნდი ხელისუფლება არის სრულად მობილიზებული და ჩვენ ვართ ვალდებულნი და სრულიად, ასე ვთქვათ,
tâmpuie dragul strum. Acest proces mi-a bolomde. Mă mas utcarirom. Am recomandăție bis zirita din națiile ucoiaris șesrule buli. Dar cine este randeni mi-a recomandăție da bolubeba da srulebar. Omul ta națiile ca examen a venit comisia și icit cuen. Aseve utcarirom. Este tim tauri argumente. Rizgamos. Aseve cuat polarizația riz gazrdili. Sori daris. Ai am kind of status is sakitri, dar mi-am asutat rom status is miniceba automaturat, ai dramatul la ce am țireps, romit cu un dag de psam polarizației, harisx, rașit cuenii europei lideri, guetah mebian, ici rom sore cuenii Helmut Sarului, opoziția romit, gada suliari, sabotaje sa regim și, mitor matara pe 100 miliarde auto, taurobis. Pacina am de goz, arce temaze, arce economică, arce ganuitare, arce democratic, scharic, ze, erta de rizgamoc, isini manipulireben, da speculație pse arce leben, dezinformație arce leben, te-o sopliuș de Europa și Macioris, aris candidati status. Rațaris, tauidem bolum de helisuplebis, aketebul. Coela este reforma, aris cioenișe srulebul. Da opoziție, araperi argauketebi, aia în proces. Isorgurs arga uketebi araperi, kalbatun prezidents. Me madlieriba minda gamokhato kalbatoni Ursula von der Leyen's mimart, romelmats gvitkha rom igi maksimums gaaketebs rom am processhi ase vtkvat adekvaturat dapastes sakartvelos progressi. Საქართველოს პრემიერ-მინისტრს ესპანეთში ორმხრივი შეხვედრები ჰქონდა პარტნიორი ქვეყნების ლიდერებთან. სლოვენიის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრთან შეხვედრისას ირაკლი ღარიბაშვილმა ვრცლად ისაუბრა საქართველოს ევროინტეგრაციის საკითხზე და აღნიშნა, რომ ქვეყანას 12 ევრორეკომენდაციის დიდი ნაწილი უკვე შესრულებული აქვს. პროცესი კი გრძელდება. საქართველოს პრემიერ-მინისტრის მთავარი გზავნილი იყო, რომ საქართველო კანდიდატის სტატუსს იმსახურებს. თანამდებობის მეთაურმა იმედი გამოთქვა სლოვენიის მტკიცე პოლიტიკურ მხარდაჭერაზე საქართველოს ევროპულ ოჯახში გაწევრიანების ყველა ეტაპზე. Საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე საბერძნეთის მხარდაჭერის მნიშვნელობაზე გამახულდა ყურადღება საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და საბერძნეთის პრემიერ-მინისტრის შეხვედრისას. კოლეგებმა განიხილეს ის ნაბიჯები, რომლებსაც საქართველო ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე დგას, მათ შორის საქართველოს მიერ ევროკავშირის 12 რეკომენდაციის პოზიტიური შესრულების დინამიკაც. როგორც ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, საქართველო იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და წლის ბოლოს ჩვენი ქვეყანა ევროკავშირისგან სამართლიანი გადაწყვეტილების მოლოდინშია. Ორქვეყანაში შორის არსებული მეგობრული ორმხრივი და მრავალმხრივი ურთიერთობები განიხილეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და სერბეთის რესპუბლიკის პრეზიდენტმა ალექსანდრ ვუჩიჩმა. მხარეებმა ასევე იმსჯელეს სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივებსაც. Საქართველოს ევროპული ინტეგრაციის მხარდაჭერის მნიშვნელობა იყო მთავარი საკითხი საქართველოსა და ფინეთის პრემიერ-მინისტრების შეხვედრისას. ირაკლი ღარიბაშვილმა იმედი გამოთქვა, რომ საქართველოს ექნება ფინეთის რესპუბლიკის მტკიცე პოლიტიკური და პრაქტიკული მხარდაჭერა, რაც დაეხმარება საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების შემდეგ ეტაპზე გადავიდეს. ყურადღება გამახვილდა ორ ქვეყანას შორის არსებულ მეგობრულ და პარტნიორულ ურთიერთობებზე სხვადასხვა სფეროში. Საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე გადადგმული პოზიტიური ნაბიჯებისა და 12 რეკომენდაციის შესრულების დინამიკაზე გამახვილდა ყურადღება საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და ბულგარეთის პრემიერის ნიკოლაი დენკოვთან შეხვედრაზე. ირაკლი ღარიბაშვილმა ბულგარელ კოლეგას საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე გადადგმული ნაბიჯების და 12 რეკომენდაციის შესრულების დინამიკის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. შეხვედრაზე საქართველოსა და ბულგარეთს შორის ურთიერთობები და თანამშრომლობის სამომავლო პერსპექტივები განიხილეს. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, ევროკავშირში ინტეგრაცია ქართველი ხალხის არჩევანია და საქართველოს ფარობის საგარეო პოლიტიკის უმთავრესი პრიორიტეტია. აღნიშნა, რომ საქართველო განიხილოს ბულგარეთს, როგორც მეგობარ ქვეყანას და საიმედო პარტნიორს. ირაკლი ღარიბაშვილს პარტნიორი ქვეყნების ლიდერებთან პირადი კომუნიკაცია ჰქონდა ესპანეთში მრგვალი მაგიდის ფორმატში. მთავრობის მეთაური პირადად ესაუბრა საფრანგეთის პრეზიდენტს ემანუელ მაკრონს, გერმანიის კანცლერს ოლაფ შოლცს, უნგრეთის პრემიერ-მინისტრს ვიქტორ ორბანს, ასევე ევროკომისიის პრეზიდენტს და ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელს საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ჟოზეფ ბორელს. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, ევროპული პოლიტიკური გაერთიანების რიგით მესამე სამიტი კიდევ ერთი შესაძლებლობაა ქართულმა მხარემ პარტნიორებს განუმარტოს, თუ რატომ უნდა მიიღოს ქვეყანამ სტატუსი. საქართველოს პრემიერ-მინისტრის გზავნილის ადრესატი ევროკავშირის 27 ქვეყნის ლიდერი იყო.
Irakli Gharibashvili, Europol liderebtan ertad, monatsileoba miigo tematur diskusiashi, sakhelzodebit multilateralizmi usaptkhoebitsa da geostrategiuli sakitkhebis chatrit. Tematur diskusia mrgvali magnis formatshi, sabrdznetis premier-ministris tamzdomareobit gaimarta. Msoplio liderebma regionul gamotsoebze, konfliktebsa da mati dazlevis gzebze isaobdes. Aghinishna, rom am processhi ertobliwi zalisqmebis, ertobis shenarchuneba da gadzlieroba kritikulad mishnelovania. Shekhodras esrebodnen sagareo sakmeta da usaptkhoebis politikis sakitkhebshi, Evrokavshiris umaglis tsanomadgeneli, Evrokomisiis vitseprezidenti, Somkhetis premier-ministri, Shveitsariis konfederatsiis prezidenti, Kviprosis prezidenti, Litvis prezidenti, Luksemburgis didi saherzogos premier-ministri, Irlandiis premieri, Latvijis respublikis premieri da sva liderebi. Mi miuirem mnishnelovani mnishnelovan diskusiashi monatsileoba, es iqo gvali magidis formati da sakitkhis shekhebo diskusia shekheboda multilateralism, aseve geostrategiul sakitkhebs da kontekstshi ratkma unda chven usartkhobis sakitkhebs im moivkhilet. Bunebrevia sakitkhi ekheboda Ukrainis oms da mis gavlenebs regionze, machoris chvens regionshi mdinare situatsias da bolodros gavintarmolinebs romelits ekheba Azerbaijan da Somkhets. Mi aseve mat miwatsoda informatsia dges dilit gavtselebuli informatsiis taobaze. Icit rom gakhta tsnobili rom Ruseti apirebs ukve mesame bazis samkhedro bazis mshenebulobas amstvoshi sazgvao bazis mshenebulobas chvens territoriaze chveni ratkma unda nebartvis daketili asu nebartvis gareshe es aris okupatsiis shedegi es aris okupatsiis gagrdzeleba ratkma unda chven ase aghvikvavt am ukanonu gadatsqvetilebas bunebrivi mat utkhari rom es kidev upro auareseb sam situatsias. Irakli Gharibashvili, Europis politikuri gaertianebis samitshi monatsile liderebis pativsatsemad gamartul oficialul sadils daestro. Sakartvelos premier-ministri, Europis politikuri gaertianebis samitis monatsile liderebtan ertad, khala Granadashi, Alambras istoriul tsikhesimagres etsvia. Liderebs Ispanetis samepos mepem Filipe VI-m da dedupal maobas mizlebs. Europis politikuri gaertianebis samitshi monatsile liderebma ertobliwi foto gadaiqas, ris shemdegats mat pativsatsemad oficialuri sadili gaimarta. Como rosa sangra que mi მნიშვნელოვანია, რომ 27 წევრი სახელმწიფო ერთხმად შეთანხმდა, რომ საქართველო ღირსია გახდეს ევროკავშირის წევრი მომავალში, აცხადებს ევროკავშირის ელჩი საქართველოში. პავლ ჰერჩინსკის თქმით, იმისთვის, რომ ეს შესაძლებელი გახდეს, რეფორმებია საჭირო. დიპლომატი ამბობს, რომ ერთის მხრივ საქართველო და სხვა კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნები უნდა იყოს მზად მომავალი წევრობისთვის, მეორეს მხრივ კი ევროკავშირი უნდა იყოს მზად ამისთვის. Last year in June Georgia გასული წლის ივნისში საქართველომ მიიღო ევროპული პერსპექტივა. ეს ევროპული პერსპექტივა თქვენთან ვერ რჩება. Სამუდამოდ ძალიან მნიშვნელოვანია რომ 27 წევრი სახელმწიფო ერთხმად შეთანხმდა რომ საქართველო ღირსია გახდეს ევროკავშირის წევრი მომავალში. თუმცა იმისათვის რომ ეს შესაძლებელი გახდეს ძალიან ღრმა რეფორმებია საჭირო როგორც საქართველოში ისევე სხვა კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნებში. Პარალელურად კი უნდა მიმდინარეობდეს რეფორმების პროცესი ევროკავშირში. ესე იგი ერთის მხრივ საქართველო და სხვა კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნები უნდა შეესაბამებოდნენ და მზად იყვნენ მომავალი წევრობისთვის. მეორეს მხრივ კი ევროკავშირი უნდა იყოს მზად ამისთვის, იყოს იმ პოზიციაში რომ მიიერთოს ეს ქვეყნები. ამ მომენტისთვის ორი პარალელური პროცესი გვაქვს რეფორმები საქართველოსა და სხვა კანდიდატ ქვეყნებში, რომლებიც სასიცოცხლოა ევროკავშირში საქართველოს წარმატებული გაწევრიანებისთვის და მეორეს მხრივ დისკუსია თავად ევროკავშირში რეფორმაზე იმ მექანიზმ შექმნაზე, რომელიც უზრუნველყოფს გაფართოების მორიგ ტალღას. ევროკავშირის ელჩი ჟურნალისტებმა კითხვა დაუსვეს პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხზეც. პაველ ჰერჩინსკი ამბობს, რომ ყველა ელი სასამართლოს გადაწყვეტილებას, თუმცა მისი შეფასებით იმპიჩმენტი ვერ დაეხმარება დეპოლარიზაციას და პირიქით კიდევ უფრო გაამწვავებს მას.
The case is with the Constitutional Court of Georgia. Esa konstitucio sasamartlos misaghebi gadaqvetileba avkhedav rom oriven prezidentisa tu martveli gundis mkhareebma uke tsarmoadgina sakutari argumentebi. Qvela velits sasamartlos gadaqvetilebas romesats pativi unda vtset. Me shemidzila vtkva is rats bevrjel guitkvams da rats Tbilisi Josep Borrellmats tkva rom prezidentis impeachmenti ver daekhmareba depolarizatsias da pirikit kide upro gaamtsvaveps mas. Rats polo dgheebshi vnakhet kides. Vtulia იმის თქმა, თუ რა გავლენა ექნება ამ პროცეს კანდიდატის სტატუსის მიღებაზე. Შემიძლია გითხრათ ის რაც, ისედაც ცხადია, რომ ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუციები არის პრიორიტეტი ნომერი 2. Იმპიჩმენტი კი ძლიერ ინსტიტუციებს არ უწყობს ხელს. Საკონსტიტუციო სასამართლომ პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხის განხილვა დასრულა. Დარღვია თუ არა პრეზიდენტმა ქვეყნის უზენაესი კანონი გადაწყვეტილება 9 მოსამართლისგან შემდგარმა პლენუმმა უნდა მიიღოს. დასკვნა პარლამენტის კონსტიტუციით დადგენილ ვადებში 14 ოქტომბრამდე წერილობით უნდა გადაეგზავნოს. Დადებითი პასუხის შემთხვევაში კი პრეზიდენტს წინ პარლამენტში იმპიჩმენტის პროცედურა ელოდება. სანამ იმპიჩმენტის საკითხი პარლამენტის დღისასწრებში დადგება, პოლიტიკური ურთიერთბრალდებები გრძელდება. ოპოზიციის ნაწილს აქვს მოლოდინი, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრების ნაწილმა შესაძლოა იმპიჩმენტს მხარი დაუჭიროს, რასაც პარტიაში სიცრუეს და აბსურდულებენ. ლელა ჯავახიშვილია კურიერის ეთერში. ლელა, როგორია გამოხმაურებები? Georgis Gaharias Kundi უკვე მეორე დღეა ამტკიცებს, რომ ნაციონალურ მოძრაობას და ქართულ ოცნებას შორის ფარული კეჭისხრისთვის ფარული მოლაპარაკებები მიმდინარეობს. Ისინი ამბობენ, რომ ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ ეს გარიგება ჩაშანონ, რომელიც მათივე განმარტებით შესაძლოა უკავშირდებოდეს როგორც მიხეილ სააკაშვილის საკითხს, ასევე საერთო ბიზნეს ინტერესებს. Რა მტკიცებულებები აქვს ყოფილი პრემიერის პარტიას? Ამ კითხვის საპასუხოდ ისინი ამბობენ, რომ უნდა დაველოდოთ, თუმცა მოვლენების განვითარებას არ ელოდება ნაციონალური მოძრაობა, რომელიც საპასუხოდ სწორედ გახარიას გუნდს ამხელს. ლევან ხაბაიშვილის გუნდში დღეს თქვეს და კურიერს უთხრეს, რომ გახარიას პარტიიდან ორი დეპუტატი აპირებს მათ ინფორმაციით, რომ პრეზიდენტის იმპიჩმენტს მხარი დაუჭიროს, თუმცა კითხეთ, ბუნებრივია ამ დეპუტატების ვინაობა და მას არ გვიმხელენ ჩვენ ნაციონალური მოძრაობის დეპუტატები. ნაციონალისტების და ნაცმოძრაობის წარმომადგენლებს შორის მიმდინარეობს მოლაპარაკებები იმისთვის, რომ მათ ერთობლივად გამოუცხადონ იმპიჩმენტი საქართველოს პრეზიდენტს. თქვენ გგონიათ სავაჭრო ცოტა აქვთ ნაცებს და ოცნებას ერთმანეთში? ნაცებს და ოცნებას ბიზნეს ინტერესებით ძალიან ბევრი აქვთ საერთო. თქვენი გუნდი აკეთებს და გააკეთებს ყველაფერს, რომ ეს მოლაპარაკებები ჩაიშალოს და არ შედგეს. დაგველოდეთ, დაგველოდნ თვითონ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან მკაფიოდ დაფიქსირდეს დეპუტატების წინააღმდეგობა. რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდი მისცემს წინააღმდეგ ხმას საომე ზურაბიშვილის, ანუ პრეზიდენტის ინსტიტუტის იმპიჩმენტს. მათ ამოცანა რომ აკრიტიკონ ახლა ქართული ოცნება ნაკლებად და ნაციონალური მოძრაობა უფრო მეტად. დაცვას მიხედონ, დაცვას ეს ურჩევნიათ, აი ჩემგან გადაეცით, ჩვენ დარბაზში არ ვიქნებით. Da, იმ ორ წევრს გაუთხილდნენ, ვიზეც საუბრობენ საკუთარ ფრაქციიდან, გახარიას ფრაქციიდან, რომ ხმას დაუჭერს პრეზიდენტის იმპიჩმენტს. ემან წითელი და მწვანე არაერიოთ. გახარიას გუნდსაც ურჩევთ, რომ დასვას მიხედონ, იმაზე მეც ნოაიღებენ საკუთარ თავზე, ძალიან ცოტანი არიან და პატარები არიან ჯერამისთვის. ერთობლიობაში კონსტიტუციის მიზნებიდან და პრინციპებიდან რომ ამოვიდეთ, ჩემი აზრით პრეზიდენტს კონსტიტუცია არ დაურღვევია. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას რაც შეეხება, ჩემი აზრით ის ნამდვილად იქნება ისეთი, როგორც ხელისუფლებას უნდა. იმპიჩმენტამდე ეს საქმე არ მივა. მე მგონი იმხელა დონეზე აიწია ზოგადად ეს დისკუსია, რომ უხერხული იქნება იაფად გაყიდვა ჩემი ნებისმიერი კოლეგისთვის. იმპიჩმენტები, ხალხის გადაყენება, დაჭერა და ასეთი ცუდი საქმეები ჩვენი გადაცება არასოდეს არ ყოფილა. კონსპირაციის თეორია, რომელსაც ოპოზიციაში არსებული ურთიერთუნდობლობა განაპირობებს, ასე შეაფასეს დღეს მართვალ გუნდში უშუალოდ მათ მიმართ გამოთქმული ბრალდებები. უმრავლესობაში დღეს კიდევ ერთხელ თქვეს, რომ იმპიჩმენტის მხარდაჭერის საკითხი გაირკვევა სწორედ კენჭისყრის დღეს, თუმცა გაიმეორეს ისევ, რომ პრეზიდენტი გარანტიის გარეშე კონსტიტუციას არ დაარღვევდა. ჩემთვის პირადად ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, თუ რა სიტყვის საკონსტიტუციო სასამართლო, ვინაიდან ეს იქნება საბოლოო ვერდიქტი საქართველოს პრეზიდენტის ქცევასთან დაკავშირებით. და ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ეს დადგეს, ვინაიდან ამას უკვე ეს იქნება სასამართლო აქტი, რომელსაც მათ შორის სალომე ზურაბიშვილი ვერ გაიქცევა. რაც შეეხება შემდეგ პროცესს, უკვე პოლიტიკურ ნაწილს პარლამენტში, იცით, რომ
da ce nu am văzut amas să scrie deva, cum ac cine să ar garanteze izgareșerom, să cât uș președinte constituția să se ușeșe tardar, vorda picrop trumes, am dat spun că te vis să șoale baguac, să amitom imediat mișrom opoziția, harsta ușe să împiedice pe cei narguac, am avut dros imediat guacșom vigat să smaint, șeile ba, alcool câte sindicele ba, vigat să și maint simușaos. Modul მაქსრომ ის რაც გამოჩნდა პროცესზე გამოჩნდა მოსამართლეებისთვისაც და შესაბამისად გადაწყვეტილება იქნება ისეთი რომელიც გულისხმობს გაზიარებას ამ შემთხვევაში იმპიჩმენტის საფუძვლად მითითებული გარემოებების მაინდამაინც დიდი მოლოდინი ალბათ არ უნდა ქონდეს რომ ოპოზიცია რაღაც ჩამოყალიბდება და კონსტიტუციის უპატივცემულობის გამო მხარს დაუჭერს იმპიჩმენტის პროცესს შესვლა არ შესვლა სხდომაზე და ასე შემდეგ ეს რა თქმა უნდა თვითონ ამ პარტიების შიგნით უნდობლობის მაღალ ვოტუმზე შეიძლება მიუთითებდეს. Საბოლოოდ ეყოლება თუ არა პრეზიდენტის იმპიჩმენტს უმრავლესობის გარდა ოპოზიციიდანაც მხარდამჭერები, ეს მას შემდეგ გაირკვევა, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ პროცესები უკვე პარლამენტში გადმოინაცვლებს. Მადლობა, პარლამენტიდან კურიერის პირდაპირ ეთერში ლელა ჯავახიშვილი იყო. Parlamentul s-a îmbunătățit și a pusă să constituie să se amestece. Summitul își cam nu obișnuim din ele procese. Și alu papuașul își gândește de bici. Cum azi Natalie mai opinie de pasăgăiță. Oala îmi șeagă trei romelici. Să zugă de obișnuit ar să vădă. Profesorul să mă mîndă madlubă gădău xadă. Cine stălumat genleps să constituie să se amestece. Gând să cutrebi tiraple cobachidze. Sunt summitul își cam nu obișnuit. Ședzloiș. Prom oala să cătulășu. Oala calax. Oala cuțas. Oala ოჯახში შევიდა ის სიტყვა, რომელიც შეეხება კონსტიტუციას და ფიქრობ ყველა ადამიანისთვის გასაგები გახდა თუ რასთან გვაქვს ჩვენ საქმე. Ჩვენ ვიხილეთ ამ სამი დღის განმავლობაში და ზოგადად ამ თემაზე დისკუსიის დროს, რომ სამ მხარეს, კერძოდ იმ მხარეს, რომელსაც ჩვენ წარმოვადგენდით, იდგა იურიდიული აზრი და კონსტიტუცია, ხოლო მეორე მხარეს იდგა თვითშემოქმედებითი აზრი, NGO-შნიკური იურისპრუდენცია, რომელსაც არაფერი საერთო კონსტიტუციასთან არ აქვს. Ეკონომიკური ზრდის პროგნოზები საქართველოსთვის 2023 წელს 5.9%-ამდე, ანუ მატების მიმართულებით დაკორექტირდა. მსოფლიო ბანკმა გამოაქვეყნა ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონის ეკონომიკური მიმოხილვა, რომელშიც წარმოდგენილია რეგიონის და მასში შემავალი ქვეყნების, მათ შორის საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზები. 2022 წელს სომხეთი და საქართველო ევროპისა და ცენტრალური აზიის ქვეყნებს შორის ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკის მქონე ქვეყნები იყვნენ, ზედიზედ უკვე მეორედ. საქართველო 2023 წელს მეორე კვარტალში სწრაფი ეკონომიკური ზრდის იმპულსი შეინარჩუნა და გასული წლის მეორე კვარტალთან შედარებით პროდუქციის გამოშვება 7.5%-ით გაიზარდა. ანგარიშის მიხედვით ეკონომიკური ზრდის ექსპორტი მნიშვნელოვნად იზრდებოდა სამხრეთ კავკასიაში. Ucrainași sabrzolo mokmedebe gzeldeba, rusulma zalebma Kharkovze dilit saraketo ierishi miitanes, alia dashaobuleb. Tadosmis shedegat 9 mshidobiani mokhalake dashaobda, mat shoris 11 tvis bomshi. Dushinki okupantebma Kharkovis olkhis Kupianskis rayoni dabombes. Raketa mokhta shenoba, sadats magazia da kafe iqo, daiqupa 51 adamiani, 3 dakarguladi itvleba. Daibomba Sumis olkhis sasazgo dasakhlebebi, daiqupa 1 mshidobiani mokhalake. Apetkebebis khmais moda Khersonitsa da Cherkasskis olkhebshi. Დღეს რუსმა ტერორისტებმა წამოიწყეს თავდასხმა, რომელსაც ცხოველურ ქმედებასაც კი ვერ უწოდებთ, რადგან ეს იქნება ცხოველების შეურაცხყოფა. განზრახია სარაკეტო თავდასხმა ხარკოვის რაიონის სოფელზე, ჩვეულებრივ სასურსათო მაღაზიასა და კაფეზე. არ შეიძლებოდა სამხედროებს არ ცოდნოდათ თუ სად ურტყამდნენ. ეს არ იყო ბრმა დარტყმა. ხალხი შეიკრიბა ქრისტიანულ მემორიალურ ვახშამზე, ვის შეეძლო მათზე სარაკეტო იერიში, მხოლოდ აბსოლუტურ ბოროტებას. 50-ზე მეტი ადამიანი გარდაიცვალა, მათ შორის იყო ბავშვი, 6 წლის. Putinis განცხადებით რუსეთში ახალი თაობის ბირთვული იარაღის რაკეტები გამოსცადეს. Რუსეთის პრეზიდენტის თქმით, ბურევესნიკის უახლესი გლობალური მანძილის ფრთოსანი რაკეტის გამოცდა წარმატებულად განხორციელდა. Პუტინმა აღნიშნა, რომ თითქმის დაასრულეს რაკეტა სარმადზე მუშაობა. Პუტინმა სოჩში ყოველწლიურ სესიაზე გამოსვლისას ასევე თქვა, რომ მსოფლიოში რუსეთის წინააღმდეგ ბირთვულ იარაღს არავინ გამოიყენებს, რადგან პოტენციურმა მტრებმა რუსეთის ბირთვული შესაძლებლობების შესახებ ყველაფერი იციან.
Vaktan gomla urma saministros da kom de berebashi mqopi strukturuli danaqopebis khemzvanelebtan samishao tatbiri gamarta mat kvartaluri angarishi tsaradmis. Samishao tatbirze ganxiles ganxortselebuli da mimdinare infrastrukturuli proyektebi da shinaga sakmeta saministros byudzhetis sakitxi. Asave aghenishna rom Tbilisa da regionebshi aktivurad mimdinareobs svadasva sakhis infrastrukturuli proyekti. Strukturuli erteulebi shenoba shenebloba reabilitatsia tehnikis aghchurulobisa da avtoparkis ganaxleba. Generalul procuratorului americii Salchos Justiții Departamentului Spardăcerit, Kiberdanășaulis, da, electronul limpic se vorbește despre tema ze, Erzliani s-a salvat programul este ascunte în unice bagaimata. Unice ba Irakli Shotadzem Gahsna, generalul ma procuror ma americul Mhares, Madlo Bagada Uhada Proctis, Spardăcerit, da, Braulzliani Tanepșon Lobistus. Și dacă s-a putut să am ministru, asta am șomul magari, iar este treningi, ciprul în care se vorbește, mă povestim martorul, asta se kiberda în așa altă, zolis, herheptan, dacă au și rebit, rațali, nișul în Ovania. Și dacă s-a putut să am ministru, asta e zogadat, kiberda în așa altă, zola, aramarto, sacarto, s-a rămas, hopliu, asta e nișul în gamut, zola, s-a armat gens, dar am procesi, când am zadat de bulitan, am șomul, bi s-ar se vă baris, dar am nișul în Ovania. Medidim adloba mi-a dat da uhado. Americii Șertebuli Statebi Salchos, asta e Justiții Departament. Training-i dar de bădă Generalul Procuratura și Americii Șertebuli Statebi Justiții Departament este Salchos Pardăgerit, dar m-a sus hăbădă am speroși Șertești sau CTSO practicului, dar trenerului gamut stile biscone profesionali, Justiții Departament este Kiberdana Șaulis, laboratorii este directorii Ovi Keroli. Zalian Sama Oais, rom rogor trener Mahnișna, este comis Mravat Lian gamut stile bași, Eirta Dertic Gupi, rom lischoelat Eurma, cursi da asrulat, armate bulat, magali culebi. Ძალიან მოხარულები ვართ, რომ მხარი დაუჭირეთ ციფრული ექსპერტიზის სერტიფიცირების პროგრამას, რომლის ფარგლებში ხუთი სხვადასხვა უწყების 17-მა პროფესიონალმა სამართალდამცველმა გაიარა სერტიფიცირების კურსი ციფრული ექსპერტიზის მტკიცებულებათა ანალიზში. ეს არის საქართველოსთან სამართალდაცვის სფეროში ჩვენი ხანგრძლივი თანამშრომლობის ნაწილი, რომელიც ასევე მოიცავდა ციფრული მტკიცებულებების დამუშავებისთვის საჭირო აღჭურვილობის გადაცემას წინა ეტაპზე. Ჩვენ გავაგრძელებთ ქართულ სამართალდამცველებთან თანამშრომლობა. Romlobas. Rata gavadzlieru danesha utanda transnacionaluri saptxebis cinaagmdeg bdzolis shesadzlebloba. Rat saptxes ukmnis chvens kveqnebs. Utarsha amugiam saprangetshi vizitis parklebshi khalak Clermont-Ferrandshi metsxoveleobis dargis gamopena gaxsna. Ghonizebashi sakartvelos sapatio stumbris statusit monatsireobs. Ministri Frank Oligasat shekhvda da ert qvelaze did gamopenaze kartul stentan umasmizla. Evropashi khors produktebis armoebis qvelaze did gamopenas soprios 90 kveqnan 105000 vizitori stumbobs. Kompanis gaxsamde sakartvelos shesakheb konferentsia gaixsna, romsats kartul tsarmoebletan ertad dargis frangi tsaromadgenlebits esra. Ძალიან მნიშვნელოვანია ამ ღონისძიებაში მონაწილეობა ჩვენი ფერმერების ასოციაციების და ჩვენი ქვეყნის, რადგან ჩვენ შეგვიძლია ასე ვთქვათ, აქ მივიღოთ ყველა ის ინფორმაცია ის თანამედროვე პრაქტიკებზე, თანამედროვე ტექნოლოგიებზე, ცოდნაზე, რაც აუცილებელია იმისთვის, რომ ჩვენი ფერმერები შემდგომში გახდნენ უფრო კონკურენტუნარი არ ვიცი. ჩვენთვის არამარტო დიდი პატივია, რომ საქართველო თავარი სტუმარი, ანუ საპატიო სტუმარი ქვეყანა გახლავთ. ამ უზარმაზარ პავილიონში შესასვლელშივე არის ძალიან ლამაზი ქართული პავილიონი, სადაც წარმოდგენილია ქართული სოფლის მეურნეობის, მეცხოველეობის დარგის წარმომადგენლები, ასოციაციები, პროფესიონალური კავშირები და ნებისმიერი შემომსვლელი ფაქტობრივად საქართველოს გაცნობით იწყებს ამ სალონში მოგზაურობას. Ნაკლების მინისტრმა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ახლად რეაბილიტირებული მეორე სასწავლო კორპუსი გახსნა. გიორგი ამილახორმა განახლებული ინფრასტრუქტურა დაათვალიერა და სტუდენტებს, პროფესორ მასწავლებლებს და თანამშრომლებს წარმატებული სასწავლო წელი უსურვა. სამედიცინო უნივერსიტეტის ახლად რეაბილიტირებული შენობა, რომელიც თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად აშენდა და მოეწყო უნივერსიტეტის ყველაზე ძველი კორპუსია. დაათვალიერეთ სრულიად განახლებული სამედიცინო უნივერსიტეტის ულტრათანამედროვე შენობა, რომელიც აღჭურვილია ყველა თანამედროვე ლაბორატორიით, აუდიტორიით, ხელსაწყოებით, რაც საჭიროა დღეს თანამედროვე სამედიცინო განათლებისთვის. სამედიცინო უნივერსიტეტს უჭირავს ძალიან მაღალი თამასა, არამხოლოდ საქართველოში, არამედ რეგიონში სამედიცინო განათლების, ამიტომ სამინისტრო სრულად ხარს უჭერს და დაუჭერს მსგავსი ტიპის პროექტებს.
turismul serenul administrației schemzvanele mai au miat de spaneci, San Sebastian și gastronomiul turismul porum și monetelios. Digit merve porum, gairosum soplio turismul se organizează inițiative de marteba porum, smarnam ceria, basketis culinariul școala. Samet în scanalul bași panelul se sebi de prezentație min din reops porum, smonetelios, sa șole bagut ca et son cartul turistul, producte culinariul da, venis turistul martule maps. Forumze განხილული იქნება კავშირი სოფლის მეურნეობასა გასტრონომიასა და ტურიზმს შორის. Საქართველოს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, რომ სოფლიოში ადგილი დაიმკვიდროს როგორც გასტრონომიული პროდუქტის, ტურისტული პროდუქტის ერთ-ერთ მოწინავე ქვეყნად. Სწორედ ამ მიზნით ჩვენ ვეცნობით ბასკეთის ესპანეთში თუ კულტურას თუ როგორ გახადეს აღნიშნული მიმართულებით სოფლიოში ყველაზე სასურველ ადგილად ესპანეთში.